ვილოცავთ შვედი ცხოვრებას, ვილოცავ უწმინდესთა უნეტარეს, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს და დღეს არ შეიძლება კიდევ ერთხელ გამოვხატოთ მადლიერება უწმინდესთა უნეტარეს მიმართ იმ მრავალწლიანი ღვაწლისთვის, ნახევარსაუკუნოვანი ღვაწლისთვის, რომელიც მას აქვს არა მხოლოდ ეკლესიის ამითლიანად ჩვენი ქვეყნის წინაშე. და დღეს რომ ასე მრავლად არის შეკრებილი მრევლი სოდიწყოლის წმინდა ტაძარში არის რა თქმა უნდა ამ ღვაწლის დამსახურებით და უდიდესი მადლობა პატრიარქს ამისათვის მისი ღვაწლისთვის და მისი მოღვაწეობისთვის. მინდა სოდიწყოლობა მიულოცო საპატრიარქო ტახტის მოსახდარეს მიუთეშიოს, მინდა მიულოცო დღევანდელი დღესასწაული წმინდა სინოდის წევრებს, ყველა სასულიერო პირს, რომელიც ემსახურება ჩვენს დედა ეკლესიას და მინდა მეგულოცოთ მრევლს, მინდა მიულოცო მცხეთელებს, მინდა მიულოცო საქართველოს თითოეულ შვილს, სოდიწყოლობა ფარავდეს, ამ დღის მადლი ფარავდეს ჩვენს ქვეყანას. ეს ტაძარი შეგვახსენებს ყველას ჩვენს პასუხისმგებლობას ჩვენი ქვეყნის წინაშე, ჩვენი ქრისტიანული კულტურის წინაშე, ჩვენი დედა ეკლესიის წინაშე, რომ ხენიადაგ უნდა ვიზრუნოთ ჩვენი ქვეყნის გაძლიერებაზე, ჩვენი დედა ეკლესიის სიძლიერეზე და ჩვენი ქრისტიანული კულტურის და ქრისტიანული ღირებულებების დაცვასა და შენარჩუნებას. ეს არის თითოეული ჩვენგანის, ჩვენი დედა ეკლესიის მრევლის პასუხისმგებლობა ჩვენი ქვეყნის წინაშე და ეკლესიის წინაშე. ჩვენ როგორც აღინიშნა მომავალ წელს ვიზიარებთ საქართველოში ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების 17 საუკუნოვან იუბილეს და ეს თარიღი შეგვახსენებს იმას, თუ რამდენად დიადია ჩვენი ერი და მისი სულიერება, მისი კულტურა და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი შეგვახსენებს კიდევ ერთხელ პასუხისმგებლობას მომავალი თაობების წინაშე, რომ ჩვენი წვლილი უნდა შევიტანოთ ამ ქვეყნის გაძლიერებაში, ჩვენი დედა ეკლესიის მიმართ ზრუნვაში და კიდევ ერთხელ ეს არის პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა თითოეული ჩვენგანის. დღეს მსოფლიოში არის უამრავი პრობლემა, უამრავი გამოწვევა დაწყებული ომებით და დამთავრებული მოჭარბებული სიზუღლით, რომელიც არის საზოგადოების ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა და რა თქმა უნდა ეს პრობლემა გვერდს ვერ უღწევს ვერც ჩვენს ქვეყანას. და ამ ვითარებაში ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ გავაძლიეროთ ჩვენი ქვეყანა და ვიზრუნოთ იმაზე, რომ სიყვარულმა გაიმარჯვოს სიძულვილზე, რაც არის ერთ-ერთი მთავარი სცენი არა მარტო ჩვენ საზოგადოებაში, არამედ სხვადასხვა საზოგადოებაში. ამიტომ ყველას მინდა გისურვოთ სიყვარული, ყველას მინდა გისურვოთ წმენაში გაძლიერება, ესე როგორც ჩვენ თავს მინდა ვისურვოთ წმენაში გაძლიერება. ჩვენი ისტორია გვასწავლის, რომ როდესაც ჩვენი ერი იყო წმენაში ძლიერი, მას ვერავინ ამარცხებდა. და ასე იქნება, რა თქმა უნდა, მომავალშიც, ვიდრე ჩვენი ერი იქნება ძლიერი წმენაში, ვიდრე იქნება წმენა და სიყვარული ღმერთის მიმართ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერავინ დაგვამარცხებს და საქართველო იქნება ძლიერი. ჩემ ქვეყანას მინდა ვუსურვო გაძლიერება, გამთლიანება, ღმერთი ფარავდეს ჩვენს ქვეყანას.